იმ სტილისტიკიდან და იმ სულისკვეთებით და რაც ჩვენ ჯგუფს ჩვენს მუშაობაში რაც დევს და რაცაც ჩვენ ასე ვთქვათ მივიდეთ და რაცაც ჩვენ ვაკეთებთ. ანუ ეს არ არის მას კულტურა ნამდვილად. ეს არ არის მას კულტურის ნაყოფი. პირიქით ეს არის უაღრესად დღევანდელ ქართულ კულტურულ რეალობაში უაღრესად მარგინალიზირებული მარგინალური ჯგუფი, უაღრესად ნონკონფორმისტული ჯგუფია. Та ჩვენ ვაკეთებთ ისეთ ფილმებს, რომელსაც ეწოდება დაბალი რეზოლუციის ვიდეო. ეს სათაური ჩემ მოგონილი არ არის. ესეთი მიმდინარეობა არსებობს ამერიკაში. გარკვეული ჯგუფები ამერიკაში ანდერგრაუნდის კინოს აღმომგებლები აკეთებენ დაბალი რეზოლუციის ვიდეოს. უბრალოდ ეს გულისხმობს იმას, რომ ფილმების გადაღება ხდება ვინც არის ის უმეტესობა ვინც იქნება რა მაინც ვიტყვი. გავიზნულად მობილური ტელეფონებით ხდება ყველაზე დაბალი პიქსელიზაციის ციფრული ფოტოაპარატებით და უკიდურეს შემთხვევაში საპოპულარო ვიდეო კამერებით, საოჯახო მინი დივის ვიდეო კამერებით. მაგალითად 90-იან წლებში მე და ჩემი მეგობრები ვაკეთებდით მსგავს ფილმებს და იყენებდით მაშინ 8 მმ-ია ცოცხალ კინოაპარატებს, რომლებიც უხმო ფილმებს იღებდა და იქიდან გამონტაჟებდა. ხანდახან შემდეგ ციფრავდით ხოლმე კუსტარული მეთოდებით VHS კასეტებზე გადაღებულ მასალებს და შემდეგ თავს უყრიდით ერთ მასალაში. ანუ ეს არის გამიზნულად, ეს ხდება გამიზნულად, მონტაჟიც ხდება გამიზნულად, დაბალი ხარისხის კუსტარული მეთოდებით, რათა ეს არის ისეთი მიმდინარეობა დაბალი რეზოლუციის ვიდეო. გარდა ამისა, გამომდინარე იქიდან, რომ ჯგუფში ვართ უმეტესწილად პოეტები დაკავებული, ჩვენი ფილმები ეს არის ფაქტობრივად ფილმები პოეზია. ფილმ პოეტრი ასე ვეძახიმე ამას. ანუ ამ ფილმების კეთება მოგცა ჩვენ იმის საშუალება, რომ გაცილებით მეტად გადმოგვეცა ის შინაგანი მისტერია, შინაგანი ემოციები და ის რაღაცა ფარული მე და შესაბამისად მაყურებლისათვის მიგვეცა საშუალება, რომ თავისთავში აღმოეჩინა იგივე შეგრძნებები და იგივე მოვლენები, რასაც ხედავს ეკრანზე, ვიდრე ამას ვახერხებდით ტრადიციული პოეზიის ან ლიტერატურის საშუალებით. და კინოხელოვნებაში ამისი გაცილებით მეტი საშუალებები არსებობს. ჯგუფს ჰქვია სტიგმატი. ჩამოყალიბდა 2006 წელს. 2006 წელს ჯგუფი ჩამოყალიბეთ მე და მიხეილ დისტმა, ასევე მულტიმედია არტისტმა შემოყოლა. პირველი 22 ფილმი გადავიღეთ 2006 წელს. შემდეგ მოხდა ისე, რომ ჯგუფი დაიშალა, ეს ფილმები კიდო 4 წელი თავზე და 2010 წელს მოახდინეთ რეანიმირება ჯგუფის გადაყალიბება. ამჟამად ვართ ძირითად შემადგენლობაში 4 ადამიანი. ქვენი პოდამორჩილი, მარიკა ჟორჟოლიანი, მიხეილ გისტე და ალფრედ კამპენიცი. და კიდე არის ორი ადამიანი, რომელიც პერმანენტულად თანამშრომლობს ხოლმე ჯგუფთან. ჯგუფი არის გახსნილი ნებისმიერი მსურველისთვის, რომელიც რა თქმა უნდა ენთუზიაზმის, ენთუზიასტის მსურველისთვის, ვისაც სურვილი გაუჩნდება ჯგუფის გადაღებებში მონაწილეობის მიღებისა, ჩვენ სიამოვნებით ჩავთავთ. და რაც კიდე აღსანიშნავია, რომ არანაირი სცენარის დაწერა წინასწარ არ ხდება და არანაირი გათვლები წინასწარ არ არის. სპონტანურობაზე აწყობილი ყველაფერი, იმპროვიზაციაზე. როცა გავდივართ გადასაღებ ადგილზე, ადგილმდებარეობიდან გამომდინარე და იმ მომენტში, ესე იგი ჯგუფის წევრების განწყობიდან გამომდინარე, ხდება გადაღება მასალის და შემდეგ უკვე სამონტაჟო, ასე ვთქვით, მაგიდასთან მევაკეთებ მონტაჟს და სახელს ვურჩევ და ასე შემდეგ. ანუ მთლიანად სპონტანურობაზე არის აწყობილი ჯგუფის მუშაობა და ბოლოს იმას ვიტყვი, რომ ჩვენი მიზანი არის ზუსტად აი სტანდარტების და კლიშეების, ასე ვთქვით, გარღვევა. იმის მიღმა გასვლა, რაც არსებობს ხელოვნებაში, არამარტო კინემატოგრაფიაში, მაგრამ მაგალითად მე პირადად 20 წელიწადზე, როდესაც მუშაობდი პოეზიაში, ლიტერატურაში, უკაც იგივე ეს მიმართავდი, რომ ვცდილობდი რაღაცნაირად გავსულიყავი ამ ჩარჩოებიდან და ეს რაღაც ჩემი შინაგანი მოთხოვნილებაა, რასაც იზიარებენ ჩემი კოლეგები და ჩემი მეგობრები. ჯგუფს ჰქონდა უკვე 7 პრეზენტაცია თბილისის სხვადასხვა როკ-კლუბში იქნებოდა თუ არტ-კაფეებში იქნებოდა, მათ შორის კავკასიურ სახლში. ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა არტისტერიო 2010-ში და იქ იყო წარმოდგენილი ჩვენი 14 ფილმი. აქედან 9 ფილმი იყო საგანგებო არტისტერიოსთვის გადაღებული და ჩვენი ფილმები გაიგზავნა საფრანგეთის შორტ ფილმების ფესტივალზე, მოკლე ფილმების ფესტივალზე, ველოდებით ახლა ჟიურის პასუხს, რომელსაც მაგალითად განეხილოს იქ თელესოფლიდან ჩასული მინი ფილმები. და დიდი მადლობა მიდაუთრებ დიუმას ცენტრს, რომელმაც ესე იგი გაგვიწია ჩვენ რეკომენდაცია. დიუმას ცენტრის და საფრანგეთის საელჩოს კულტურულ ატაშემ ნახა ჩვენი დისკი, ძალიან მოეწონა და მათი რეკომენდაციით და დიპლომატიური პოსტით გააგზავნეს ეს ჩვენი დისკი ამ ფესტივალზე და 4 დღეში დისკი ჩავიდა ადგილზე. ჩვენ გაგზავნეს საშუალებას არ ამბობდა ელემენტარულად, რადგან ეს კი
კიდაც იქიდან არანაირი პასუხი არ მოვიდეს და ვერ გავიდეთ ბაქოში, თვითონ რომას ცენტრმა ძალიან დიდი დახმარება გამოიწვია და ამაზე წერდა ვიძახი კიდევაც. აი ეს არის და ეს დღეს არის მე-7 თუ მე-8 ჩვენება ჩვენი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოგზაურებისთვის და მინდა გითხრათ, რომ აი ამ ფილმებში მე და ჩემი მეგობრები ვდებთ აი როგორ გითხრათ რა. ყველაფერს ეს არ არის მარტო შინაგანი განწყობა და რაღაცა მთელი ენერგია, მთელ პრანას ვდებ აღმოსავლურ ტერმინს ვიხმარ. აი ეს პრანა რაც მოწოცხლებელი ენერგია, რაცაც ქვია ინდუისტურ ფილოსოფიაში, იოგაში რაცაც ძახია მოწოცხლებელი ენერგიას, აი მთელი პრანა ჩადებულია ამ ფილმებში. აი ეს მომისტავრი დოდო და ჩავთავახა, ვინ შემოგვიერთდება, შემოგვიერთდება. მადლობა.